ცალკეული პროექტების შესრულებასთან დაკავშირებულ საკითხზე და ანაკლიის განვითარების გეგმებზე პრობლემების შემსწავლელი კომისიის მეორე სხდომაზე იმსჯელეს. ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის განცხადებით საუბარი პრემიერის კანცელარიის მშენებლობასაც შეეხო. მისი ინფორმაციით შენობის ზუსტი სტატუსი ჯერ განსაზრული არ არის, თუმცა ვარაუდობს, რომ ის მომავალი პრეზიდენტის ადმინისტრაცია იქნება. იხილება საკითხები ცალკეული პრობლემური პროექტების შესრულებასთან დაკავშირებით, ასევე ვიხილავთ ანაკლიის განვითარებასთან დაკავშირებული ორი სახელმწიფო შეპესეს და მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არსებული ორი შეპესეს შემდგომი საქმიანობის გაგრძელების საკითხებს. პრემიერის კანცელარიასთან დაკავშირებულ საკითხებზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ობიექტის მშენებლობა გრძელდება, ხდება შესწავლა და შეფასება იმისა, თუ აქამდე რამდენი მოცულობის სამუშაო და აღრებულების სამუშაო შესრულებული, და გარდა ამისა ჩვენ განსაზღვრეთ ვადები, რა ვადებშიც უნდა მოხდეს აბლოკის და ბებლოკის დასრულება.